ახლა პოლიტიკურ პოზიციებს მოვისმენთ. ჩვენ შეკითხვებს პირდაპირ ეთერში ირაკლი ნადირაძე, ნაციონალური მოძრაობის წევრი, უპასუხებს პირდაპირ ეთერში. ბატონო ირაკლი, საღამო მშვიდობის, ის რუსთაველის გამზირზე საპროტესტო აქციაზე იმყოფება. ბატონო ირაკლი, პირველში დავიწყოთ კანონ პროექტით. რატომ არის ოპოზიციისთვის კატეგორიულად მიუღებელი ის ინიციატივა, რომელიც ხელახლა წარადგინა შარშან უკან გაწოვის შემდეგ მართალმა გუნდმა? პირველ რიგში ჩვენ ნახეთ მიწიდა ივანიშვილის და ქართული ოცნების, სული ოცნების ორიგი ტყუილი, ორიგი გადაგდება ქართველი ხალხის მას უბრალოდ ისევე გადააგდო ჩვენი მოქალაქეები, როგორც გადააგდო იაპულზე, ასკარხანაზე, ტარიფების განახევრებაზე, საწვავის განახევრებაზე, შარშან იგივე მდინარაზე ქართული ოცნების დეპუტატები გამოდიოდნენ და გვეუბნებოდნენ, რომ ყველანაირ წინაპირობის გარეშე გაქონდათ კანონი, მაგრამ ერთი წლის თავზე კვლავ მოგვატყუეს და კვლავ გადავარდეს. მიწიდა ივანიშვილს და ქართულ ოცნებას, რუსულ ოცნებას ალბათ ეგონა, რომ უშინდელი მძიმე ღამის შემდგომ, როდესაც რუსეთის პუტინის სტილში დაუსწორდნენ თავისუფალ დემონსტრანტებს, მოქალაქეებს, ახალგაზრდებს, როდესაც მოწყალოდ ცემეს, ყველანაირი გაფრთხილების და მიზეზის გარეშე, დღეს არ გამოვიდოდა ხალხი რუსთაველზე, მაგრამ შეხედეთ რა ხდება. შეხედეთ რამდენი ვართ. აქ არის ნამდვილი ევროპა. ამ ხალხმა ძალიან კარგად იცის რა არის რუსული და რა არის ევროპული. ევროპულ კანონზე სპეცრაზმელების მეშვეობით ცემატყებით არიღებენ. გამოსულიყვნენ აბა 9 პუნქტიდან და გამოეტანათ გუშინ კანონი სასამართლოს რეფორმაზე, ეოლიგარქიაზე, გამოეტანათ ანტიკორუფციულზე, ყველა იმ პუნქტზე, რომელიც მოგვცე ჩვენ დავალება 9 პუნქტთან მიმართებაში. ეს ხალხი ძარზე იმის შეხვდებოდა, მაგრამ ეს ხალხი ხვდება, რომ ჩვენი ევროპელი პარტნიორები, ანუ ის ადამიანები, ვინც ჩვენ უნდა გადაგვადგმევინოს შემდგომი ნაბიჯი კანდიდატის სტატუსიდან მოლაპარაკებების დაწყებამდე, როდესაც ეს ხალხი ამ ქვეყნების ლიდერები გვეუბნებიან, რომ ამ კანონს, ამ გზას ევროპისკენ არ მივყავართ, ყველაფერი გასაგებია, ხო? რაც არ უნდა ამტკიცოს, ეს არ ვიცი, დინარაზე იქნება, დღეს ყობახიძე იქნება, რომ ეს არის ევროპული კანონი. ის ხალხი, რომელმაც კეჭი უნდა უყაროს და უნდა დაუჭიროს მხარი შემდგომ ეტაპზე გადასვლას, გითხოს, რომ ეს არ არის ევროპული, იძახოს ახლა კახა კალაძემ, დინარაძემ და ყობახიძემ და გარიბოშვილმა, რომ ეს არის ევროპული კანონი. თუ ხელისუფლების არგუმენტებს გავყვებით, არაკომერციულ ორგანიზაციებს, რომელთა დაფინანსების 20%-ზე მეტ შეადგენს უცხოეთიდან მიღებული დაფინანსება, მხოლოდ ერთადერთი ვალდებულება ექნება და კანონშიც ასე წერია, რომ წელიწადში ერთხელ ფინანსური დეკლარაციების შემოსავლები და ხარჯები წარადგინონ და უცხოური ძალის ინტერესის წარმომადგენლება დარეგისტრირდნენ. რატომ არის პრობლემური ფინანსების გამჭვირვალობაზე ინფორმაციის გასაჯაროება და დეკლარირება? რა საფრთხეებს ხედავთ ამაში? რატომ შექმნის საერთოდ ეს კანონი საშიშროებას? მიმართო თქვენს ძვირფას მაყურებელს, რომ აი ეს კითხვა, ეს ფორმულირება, რომელიც დაისვა, მე პატივცემ, რა თქმა უნდა, ეს არის ქართული ოცნების პროპაგანდის ნაწილი, რომ თითქოს და რაღაცა გამჭირვალობის და ფინანსური ანგარიშვალდებულებების გარდა სხვა არაფერი აქ ისეთი არ არის. არა, მე სხვა ფაქტორი პირდაპირ შეუძლია ამ კანონის მეშვეობით წერია და კანონპროექტის ფორმულირება მოგიყვანეთ ახლა, ბატონო ირაკლი, არაფერი ზედმეტი და ხელისუფლების არგუმენტი, არავითარ პროპაგანდაზე არ მოდება ახლა. სამაგიეროდ იგივე ფორმულირება მოვახდინე, მე წაკითხული მაქვს კანონპროექტზე. პრეტენზიები თქვენთან არ ამაქვს. დიახ. ქართულად რასაც ხედავთ? მე წაკითხული მაქვს და არ ერთგზის. სამაგიეროდ, აბა თქვით ის მუხლი? საფრთხე არის ის, რომ ესე დაიწყო ზუსტად პუტინმა, ზუსტად ესე დაიწყო და დღეს პუტინის რუსეთი გადაქცეულია ავტოკრატიულ ქვეყნად, სადაც დემოკრატიის ნასახი არ არის. დღეს გვეტყვიან, რომ მარტო ანგარიშია, ხვალ მონიტორინგის მუხლი რო აქვს, გვეტყვიან, რომ შევიდნენ რომელიღაცა ორგანიზაციასთან, რომელიც აკეთებს ქართულ საქმეს დემოკრატიისთვის, ჟურნალისტიკისთვის, მეწარმეებისთვის, ფერმერებისთვის, რაღაცა არ მოეწონებათ, იმ ორგანიზაციას უბრალოდ გააუქმებენ. შემდგომ შეიძლება გვითხრან, რომ ამ გასწავებული აზრის გამო უბრალოდ ადამიანებს აგვიგრძალონ უკვე არჩევნებში მონაწილეობის. პუტინმა ზუსტად ესე დაიწყო. და კიდევ ერთხელ ვიძახი, სულ რომ არ ვიცი დაეწერა
რა ვიცი, იდეალური კანონი კიდევ ერთხელ ვიძახი, თუ შენი ევროპელი პარტნიორები გეუბნებიან, რომ ამ კანონით შემდგომ ნაბიჯს ვერ გადავდგავთ ევროპისკენ, რაში ჭირდება, აი რაში ჭირდება, პენსიის გაზდაზე მიიღოთ კანონი, ჟურნალისტების დახმარებაზე მიიღოთ კანონი, ვალების ჩამოწერაზე მიიღოთ კანონი, მაღალანაზღაურებადი სამუშაო ადგილების შექმნაზე მიიღოთ კანონი, აქციზის გაუქმებაზე საწვავირო კატასტროფულად არის გაძვირებული, მაგის გაუქმებაზე ან შემცირებაზე მიიღოთ კანონი, გადასახადების შემცირებაზე, თავისუფალ ეკონომიკურ ზონებზე. ბევრი რამე ამ ქვეყანაში უფრო პრიორიტეტული, კიდევ ერთხელ ვიძახი, იგივე სასამართლო რეფორმა, იგივე ანტიკორუფციული, იგივე დეოლიგარქიზაცია. ის გარემოება, რომ შავი ფული ტრიალებს პოლიტიკაში მათი მტკიცებით და რომ დონორი ორგანიზაციების მე საქართველოს გადორიცხული ფაქტების ნაწილი არ დეკლარირდება და საზოგადოება ვერ იღებს მის შესახებ ინფორმაციას. სინიზმის პიკია, სინიზმის პიკია, რომ ბიძინა ივანიშვილი მესმის სინიზმის პიკია, რომ ბიძინა ივანიშვილი რუსი ოლიგარქი, რომელსაც დეკლარირებულად აი ოთარ ფარცხალაძე ხო FSB-ში ჯაშუში ყავთ, რომელსაც 2012 წლის მერე ერთი რუსი ჯაშუში არ დაუკავებიათ, რომლებმაც მილიონები იშოვეს ქართული ეროვნების მთავრობა ხალხის ხაზე და არაერთი ჟურნალისტური სიუჟეტია. ეს ხალხი რო შავი ფულის ტრიალებზე გველაპარაკება, ბიძინა ივანიშვილი რო ყავთ, რომელსაც თავისი მილიარდები რუსეთში იშოვა და ხან რუს FSB-ში გენერლებს კურირებს და ხდება ამ ქვეყანაში და სადრა ფული გაედინება და უკრაინის წინააღმდეგ როგორ ეხმარება რუსეთს, აი ამის მერე რომ ამაზე გველაპარაკებია იმეს შაფულს, ეს არის დაცინვა. სინამდვილეში ეს ერთადერთი რამის გააკეთეს, რომ იცის ბიძინა ივანიშვილმა რუსულმა ოცნებამ, რომ ამ ტყუილების გამო, ამ დემოკრატიის შეზღუდვის გამო, ხალხთან ბრძოლის გამო, ხალხთან გადაგდების გამო, ისინი კარგავენ ხელისუფლებას, კარგავენ ძალაუფლებას და ერთადერთ გამოსავალს ხედავენ ამ ქვეყანაში დაამყარონ დიქტატურა, დაამყარონ ავტოკრატიული რეჟიმი და ძალადობრივად ხელების გადაგრეხით შეინარჩუნონ ხელისუფლება. რატომ? იმიტომ რომ ამ ადამიანებს არაფერი არ გაუკეთებიათ ხალხისთვის. პირდებოდნენ სამუშაო ადგილებს, ხალხი გარბის ქვეყნიდან 800,000 კაცი წავიდა ამ ქვეყნიდან, რომ ლუკმაპორი უშოვეს, რომ ბავშვები, შვილები, შვილიშვილები, მეუღლეები არ დაეხოთ ჩიმშილი. სად არის აქ ივანიშვილი, სად არის მისი დაპირებები? რატომ არაფერი გააკეთა რომ კანონპროექტის გადახერებაზე? ბატონო ირაკლი, რაიმე გადაწყვეტილება მიიღეთ? ბატონო ირაკლი, თქვენ მისული კანონპროექტი აქვს, მისული კანონი ახსენეთ, რომელიც 2012 წლის ზაფხულში მიიღეს. ხელისუფლება ხშირად გახსენებს და როდესაც პარალელები მოხდათ, იქ რუსულისგან განსხვავებით ქართულ კანონპროექტში ფიზიკურ პირებზე არ გავრცელდება რეგულაციები და ასევე არც ისეთი სამართლებრივი პასუხისმგებლობა არ დაექვემდებარებიან კანონდამღველი ორგანიზაციების საუბარია მხოლოდ ფინანსურ სანქციებზე. აქედან გამომდინარე, ამ შემთხვევაში რატომ ხდება მაშინ შედარება და პირდაპირ რატომ ამტკიცებთ, რომ ეს არის პირდაპირ რუსული კანონის ანალოგი? კიდევ ერთხელ ვიძახი, ზუსტად ესე დაიწყო პუტინმა, ზუსტად ესეთი პროპაგანდით ცდილობდნენ დაერწმუნებინათ მთელი მათი საზოგადოება და მსოფლიო საზოგადოება, რომ ეს იყო დემოკრატიული კანონი, მაგრამ სადამდეც მიიყვანა აი მსგავსმა კანონმა რუსეთი. ყველა კარგად ხედავთ, ყველა კარგად ხედავთ, ეს არის მხოლოდ დასაწყისი, რომელიც აუცილებლად მიგვიმას კიდევ ერთხელ ვიძახი ავტოკრატიამ. არსებული ნორმები დარჩება შეცვლის გარეშე. არა, დამამთავრებული. ბატონო ირაკლი, თუ გეცნება წირობა, რომ არსებული კანონი არ დაეხმარება გადახედვას და უფრო გამკაცებას, არსებული ფორმულირებებზე შეგიძლიათ რომ განხილვაში შეხვიდეთ ხელისუფლებასთან? სურო არს? კი. სურო ხელისუფლებასთან საუბარი დაფორმებულია. ისინი არიან ჩვეულებრივი რუსები, ისინი ემსახურებიან პუტინის ინტერესებს, მაგრამ კიდევ ერთხელ ვიძახი, თუ ეს კანონი არ ეხება ჩვენს ევროპელ პარტნიორებს, ჩვენს ამერიკელ და დასავლელ პარტნიორებს, ჩაწერონ, რომ ამ კანონის მოქმედება ვრცელდება მხოლოდ რუსეთის ფედერაციაზე ან იმ ქვეყნებზე, რომლებიც არ აღიარებენ საქართველოს სუვერენიტეტს. არ უნდათ ამის ჩაწერა? რუსეთი მათი მეგობარია, ხო, ამის თქმა უნდა. ის ქვეყნები, რომლებიც აფხაზეთი და სამაჩაბლო აღიარეს, მათი მეგობრებია. მაგრამ დღეს კალაძეც, დღეს კოპახიძეც, დინარაძეც პირდაპირ თუ ირი ფინიშნებებს იძახდნენ, თურმე ამერიკელ
ამერიკას უნდა ამ ქვეყანაში რევოლუცია და გადატრიალება. თუმცა ევროპელებს უნდა გადატრიალება. თუმცა ეს არის ხალხი, ვისაც ბატონირაკლი ყოველთვის სახელდება ამერიკაში უკვე მოქმედი ფარას კანონი, რომელიც ნებისმიერ საქმიანობას ეხება და ევროკომისიაში დეკემბერში, დიახ, ბატონირაკლი, დეკემბერში ასევე მოხდა ინიციატივა. გასაგებია ბატონირაკლი, კითხვა ევროპული განათლება. ეს არის მნიშვნელოვანი. გასაგებია თქვენი პოზიცია. ევროკომისიაში თვეების წინ მოხდა დაინიცირება ახალი დირექტივის, რომ უცხოური გავლენა, უცხოური ძალის გავლენებზე და დაფინანსების გამჭვირვალობაზე გაიცა დირექტორო, რომ მომზადდეს ევროკავშირის ქვეყნებში რეგულაციები. საფრანგეთის ეროვნული ასამბლეის ქვედა პალატა მიიღო ცოტა ხნის წინ აღნიშნული რეგულაციები. ამ ყოველთვის პარალელს და შედარებას ახდენს ხელისუფლება საკუთარი არგუმენტების წარდგენის დროს, რომ თუ ევროკავშირი მუშაობს ამ რეგულაციებზე და ის გარკვეულ საფრთხეებს ხედავს უცხოური ძალის დაფინანსების გამჭვირვალობის კუთხით, გაუჭვირვალობის კუთხით, რატომ არ შეიძლება, რომ ანალოგიურ რეგულაციებზე ფიქრი დაიწყოს საქართველოს? ესეც არის ფაქტიურად პროპაგანდის ნაწილი, იმიტომ რომ ძალიან გარკვევით გითხრეს. აი, გერმანიის კანცლერი რო გამოდის, ერთ-ერთი წამყვანი ქვეყანა, უძლიერესი ქვეყანაა გერმანია, ხო, რომლის სიტყვასაც ერთ-ერთი მნიშვნელოვანი გავლენა იქნება იმაზე, წავალ თუ არა კანდიდატის სტატუსიდან წინ. ესეთი კანონით ვერ შევალთ ევროკავშირში და ამას არაფერი არ აქვს საერთო ევროპულ კანონმდებლობასთან. როდესაც საფრანგეთის ელჩი გამოვიდა და გვითხრა, რომ ეს არ არის ფრანგული კანონი, როდესაც სახელმწიფო დეპარტამენტი ამერიკის შეერთებული შტატები გვეუბნება, რომ ამას შეიძლება მოყვეს სანქცია, ფაქტიურად მინიშნებებს აკეთებენ, რომ ეს დააშორებს ჩვენს ქვეყანას ცივილიზებული სამყაროსგან, დააშორებს ევროპისგან, რატომ უნდათ ხელის გადაგრებით მაინც და მაინც ამ კანონის მიღება? მსგავსი კანონი უნგრეთმა რომ მიიღო, აქაც სასამართლო გააუქმა და ქვეს, რომ ეს არ შეესაბამება, ევროკავშირის სტანდარტებს, ევროკავშირის ღირებულებებს. ამიტომ ეს არის ქართული ოცნების პროპაგანდის ნაწილი, ქართული ოცნება. ოღონდ არ ალაპარაკო გაზრდილ ფასებზე, სიღარიბეზე, ევროპაზე, ემიგრაციაზე, ფორმულირება კანონპროექტში, ბატონირაკლი, ველაპერზე ილაპარაკებს, რომ გამოვრიცხოთ ყოველგვარი გამკაცების ალბათობა. ბატონირაკლი, ამაზე მეტი პრობლემა ვერ ნახე ეს, რა საჭირო იყო? თუ ვინმეს უნდა არეულობა, დაძაბულობა, თუ ვინმეს უნდა რუსეთი, აი ეს არის ივანიშვილის ხელის უფლება. ორი კითხვა უნდა მოვასწრო, ბატონირაკლი, რომ გამოვრიცხოთ კანონპროექტის გადახედვის შეცვლის და გამკაცების ალბათობა, დავასრულებთ შეკითხვას, ბატონირაკლი. მიიღეს ახალი კანონი, ფორმულირება იმის შესახებ, რომელიც ითვალისწინებს, რომ ოფშორებიდან ფული ისე შემოიტანოს ქვეყანაში, ეს ნიშნავს იმას, რომ ბიძინა ივანიშვილი ემზადება სანქციებისთვის, იმიტომ რომ მანიტის რომ გააკეთა უსული საქმე, შესაბამისად უნდა ეხლავოს საქართველოსში კონდეს თავშესაფარი და იქ ხონდეს ისეთი ავტოკრატია, რომ მის ფულს აქ მაინც ვერ შეეხება. მაგრამ და ორი კითხვა მინდა დაგეგმოს, ბატონ ირაკლი, რა პრობლემა? ევროპული საქართველო და ის ხალხი, რომელსაც გვინდა ევროპა თავისუფლება და ევროპული კეთილი. ბატონ ირაკლი, რა პრობლემა შექმნის ყოველგვარი გამკაცების ალბათობა და კანონპროექტის შექმნის ალბათობა, რომ გამოვრიცხოთ? რა საფრთხე შექმნის აი ამ კითხვაზე რომ გამცეთ პასუხი, რომ ყოველწლიურად უცხოური დაფინანსების მქონე ორგანიზაციებმა დეკლარაცია, ფინანსური დეკლარაცია წარადგინონ და მარტივად მხოლოდ შემოსავლებსა და ხარჯებზე მიაწოდონ საზოგადოებას ინფორმაცია. აი რა საფრთხეს ხედავთ, რა პრობლემას? ამ კითხვის ფორმულირება უკვე არის პროპაგანდისტული. თავარი საფრთხე, ჩვენ შეიძლება ვერ წავიდეთ წინ. კანდიდატის სტატუსი რო გვაქვს და დეკემბერში რო გვინდა რომ დავეწიოთ თუნდაც უკრაინას და მოლდოვას, ის ხალხი, ვის ეს გადაწყვეტილება უნდა მიიღოს ამ კანონის გამო, რომ ეს ნაბიჯი არ გადაგვაგზავნონ, არ ღმერთმა დაიფაროს, კანდიდატის სტატუსი დავკარგოთ, ეს პრობლემა არ იქნება? კანდიდატის სტატუსზე წინ ვერ წასვლა ხო ნიშნავს იმას? ამ ქვეყანაში ეს ის გაზდა, რეფორმების გაზდა, ჯანდაცვის პროგრამები, სოფლის მეურნეობის პროგრამები, გადაიწევს და გაუქმდება. ვერ ხედავთ პრობლემას? ვერ ხედავთ პრობლემას? ოპოზიციას გასამოწმებო გეგმა, თავი ვერ გაუტანია და ხელფას პენსია არ ყოფნის. პენსია რო არ გაეზარდოს მალევე, სამუშაო რო არ გაუმჯობესდეს, რა გვინდა რო 10 წელი ველოდოთ და კიდე ყოველწლიურად 100,000-ობით ადამიანი გავდეს? მიახსენეთ მიზანს და კანონპროექტის უკან გაატარებინოთ ხელისუფლებას. ბატონო ირაკლი, რა სამოქმედო გეგმა გაქვთ ამჯერად? იმიტომ რომ ხედავთ, რომ უფრო ძირითადად საზოგადოების სხვადასხვა სფეროს წარმომადგენლები მიდიან ტრიბუნასთან და პოლიტიკოსები ნაკლებად შეხვდებით. ოლიგარქი ბიძინა ივანიშვილი კარნახობდა თავისი თამაშის წესებს და პირობებს ქართველ ხალხს და ჩვენს მოქალაქეებს. დღე
ეს თამაშის წესებს ადგენს აი აქ, აი ეს ადამიანები, ვის დღეს არიან გამოსული ერთადერთი მიზნით, რომ დაიცვა თავიანთი ევროპული მომავალი, თავიანთი შვილები, შვილიშვილების, დედების, ძმების, დედების, მამების, ნებიების, ბაბუების. ეს ხალხი მიიღებს ყველა გადაწყვეტილებას. ეს არის ერთიანობის დრო. ეს ერთიანობა დაამართლეს ოლიგარქ ბიჭინა ივანიშვილი. მადლობა ირაკლი ნადირაძე. ნადირაძე ნაციონალური მოძრაობის წევრი პასუხობდა ჩვენს შეკითხვებს.